Cristes mieris iqvalut me minda chvens kveqanas chvens khalks miulotso shoba akhali tseli pirvel rikshi minda rats qolaze meta chve gvcirdebat chventis mishnelovania ertsulovneba chvidoba da gamtlianeba chvens kveqanas aseve minda qola kartuls iqvalut movefero da qovel kartuls usuro khmerchi Cristeshi maradiuli tskhovreba merti iqos chveni parvali da chvens 2006 წელს შეიქმნა ჩვენი სამრევლო. სამრევლოს დანიშნულება ის, რომ საქართველოში არ უკვე საქართველო წამოსულმა ქართველებმა, რომლებიც მოღვაწეობენ ქვეყნის ფარგლებს გარეთ და მითმა შვილებმა, მითმა ოჯახმა არ დაკარგონ ქართული ფესვები და არ მოწყდნენ ქართულ ეკლესიას და ქართულ კერას. და აგრეთვე ამას ემსახურება ჩვენი ეკლესიას, ჩვენ ეკლესიასთან დაფუძნებული საკვირაო სკოლა, სადაც ხდება ქართული ენის გრამატიკის შესწავლა, სადაც ტარდება რელიგიის გაკვეთილები, აგრეთვე ქართული ცეკვის გაკვეთილები და ხატვის გაკვეთილები. და ამით ვცდილობ, რომ ჩვენი შვილები ქართველები გაიზარდნენ და ამ უცხო ქვეყანაში არ მოწყდნენ ქართულ ფესვებს. პირველ რიგში მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო ჯობა ახალი წელი, უსურვო ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიხარული, წინსვლა და გახარება. ჩვენი მოღვაწეობით იულიხის კვლევით ცენტრში, რომელიც მდებარეობს გერმანიაში, ვეწავით სადოქტორო სამუშაოებს, რომელიც შეეხება ფუნდამენტური მეცნიერების განხრით ჩვენს მუშაობას და ეხება კონკრეტულად ჩემი სფერო, ეხება ფიზიკას, რომელიც ორიენტირებულია სადოქტორო თემის დამუშავებაზე, გამოცდილების მიღებაზე და შესაბამისი გამოცდილების ადაპტირებაზე საქართველოს პირობებში. ჩვენი სამუშაოს მთავარი მიზანი არის ის, რომ ჩვენ უნდა შევასრულოთ სადოქტორო სამუშაო იულიხის კვლევით ცენტრში, შესაბამისი გამოცდილება გაუზიაროთ ქართველ მომობას, რომელიც სტუდენტების სახით შემოემატება ჩვენს ინსტიტუტს და კვლევით ცენტრებს და ამით შევიტანოთ ჩვენი წვლილი საქართველოს განვითარებისთვის, იმ განვითარებისთვის, რომელიც აუცილებელია მომავალში როგორც ქვეყნის არსებობისათვის და იმ განვითარებისთვის, რომელიც გზა აუცილებლად და აუცილებლად გადის მეცნიერებაზე. სადოქტორო სამუშაოს ვახორციელებ ფორშუნგცენტრუმ იულიხში, გერმანიაში. ჩემი კვლევის მიზანი არის ატმოსფეროს ქიმია და გამოყოფილი აეროზოლების კვლევის ფიზიკური ქიმიური მეთოდები. დღეს, ნამდვილად ღირსშესანიშნავი დღე არის, ჩვენ ღვთისწყალობით და დედა ეკლესიის მეოხებით შევიკრიბეთ დიუსელდორფში ქართული სამრევლო და აღვნიშნავ შობის ყინვალ დღესასწაულს. მეც ჩემი ქართველი მეგობრების მსგავსად გერმანიის იულიხის კვლევით ცენტრში ვეწევი სადოქტორო საქმიანობას და ჩემი კვლევის მიმართულება არის ინფორმატიკა. ჩვენს მიზანს წარმოადგენს, რომ გავიღრმავოთ ჩვენი უნარჩვევები ინფორმატიკაში, მუშაობ საინტერესო პროექტებზე, რომლებიც დაკავშირებული არა მარტო ინფორმატიკასთან, არამედ მომიჯნავე სფეროებთან, ასევე სხვა დისციპლინებთან, მაგალითად ფიზიკასთან, ქიმიასთან, ბიოლოგიასთან. და ჩვენ შევესწრებით, რომ ჩვენ მიერ დაგროვილი ცოდნა და გამოცდილება მოვახმაროთ ჩვენს ქვეყანას მომავალში და გამოადგეთ ჩვენს სამშობლოს. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენს პატარა საქართველოს მიულოცო შობა ახალი წელი, მინდა ჩვენ ხალხს უსურვო ბედნიერება, სიკეთე, წარმატებები და ყოველივე კარგი.